ნატურას და ტელევიზორს მაღალმთიან სოფლებში ჩვეული ფუნქცია უბრუნდება. 25 წლის შემდეგ სოფელ ველებში დენი დღეს პირველად მოვიდა. სოფელში მხოლოდ 5 ოჯახი ცხოვრობს, დანარჩენებმა მამა პაპეული უშუქობის და უგზოობის გამო მიატოვეს და სხვაგან გადასახლდნენ. ახლა კი მათ ხელისუფლება უკან დაბრუნების შემთხვევაში ელექტროენერგიის მიწოდებას უფასოდ პირდება. იქამდე სანამ ბარში ჩამოსულები ძირძველ მიწაზე დაბრუნებას გადაწყვეტენ, თაში დარჩენილებს დენი უკვე აქვთ. ამ დროისთვის მზის ბატარეებისაგან მიღებულ ენერგიას 34 ოჯახი მოიხმარს. შუქიც არის უკვე ამ ოჯახში. ახალ 2016 წელს ველებში მცხოვრები მოსახლეობა სანთლის შუქზე აღარ შეხვდება. დღეიდან ისინი ელექტროენერგიით სარგებლობას 24 საათის განმავლობაში შეძლებენ. 25 წლის შემდეგ სოფელში მზის ენერგიაზე მომუშავე პერსონალური ელექტროენერგიის სისტემები 5 ოჯახში დამონტაჟდა. ეს არის მზის ენერგიაზე მომუშავე ბატარეები, რომლებიც თითოეულ ოჯახს ელექტროენერგიით მოამარაგებს. შუქი დიდი ხანი არ აქონია, შავარნაძის დროს ბოძები მოწყდა და იმის შემდეგ საკაშვილი პირდებოდა, ვერ გავიგეთ. მადლობელი ვარ. შუქი მაინც კარგი არის. სულ თუ არაფერი ინფორმაციას ხო იგებდა. ხელაღამეში ხო გინდა რომ რამედ გაერთვა, როგორია. 6 საათზე ბნელდება და დილის 8 საათამდე ძალიან კარგია სინათლე გაგვიკეთეს, ჩვენი ოცნება ასრულდა. 92 წლიდან არა ყოფილა სინათლე. ძალიან კარგია სინათლე გვექნება, ტელევიზორებს შევიძინთ და უყურებთ. ინფორმაციას გავიგებთ, ვერაფერს ვიგებდით. აღნიშნულ პროექტს გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა მაღალმთიან სოფლებში ახორციელებს. უწყება ვალდებულებას იღებს, რომ მაღალმთიან სოფლებში დაბრუნების სურვილის მქონე ოჯახებს სახლებში დენის მოწყობილობები უფასოდ დაუმონტაჟოს. ამ ეტაპზე ალტერნატიული ელექტროენერგიის მოწყობილობები 15-მდე სოფელშია დამონტაჟებული და სულ 34 ოჯახი სარგებლობს. ვინაიდან ამ სოფლებში უკვე 25 წელიწადზე მეტი არ იყო ელექტროენერგია, ვაყენებთ მზის ენერგიაზე განათებებს. დაახლოებით 30 ოჯახში უკვე დამონტაჟდა და მიმდინარეობს ამ ეტაპზეც და ჩვენ გეგმავთ მომავალ წელსაც ყველა იმ ოჯახის უზრუნველყოფას ელექტროენერგიით, რომელსაც არ გააჩნია დღემდე ელექტროენერგია. გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა მუნიციპალიტეტის იმ სოფლებში, სადაც ელექტროენერგიით მომარაგება არ ხდებოდა, აწარმოებს პერსონალურ ელექტროენერგიის სისტემების მონტაჟს, მზის ენერგიაზე მომუშავეს ყველა იმ მოსახლისათვის, რომლებიც დღეს მდგომარეობით ცხოვრობენ ამ სოფლებში და ძირითადად აქ არიან ზამთარ ზაფხულ თითქმის ყველა სეზონზე. პროექტმა, რომელმაც ნატურას და ტელევიზორს ჩვეული ფუნქცია 25 წლის შემდეგ მაღალმთიან სოფლებში ისევ დაუბრუნა, საერთო ჯამში 113,000 ლარამდე შეადგინა. აღნიშნული თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ტარიელ გურგენაშვილი ახორციელებს. ეს გახლავთ მზის ენერგიის ბატარეები, რომელიც ელექტროენერგიით ამარაგებს თითოეულ ოჯახს ინდივიდუალური მოწყობილობა დგება. თითოეულ ოჯახზე ამასთანავე უყენიათ 220 ვოლტზე გარდამქმნელი აკუმულატორი, რითაც უზრუნველყოფილები იქნებიან 24 საათის განმავლობაში ელექტროენერგიით, რომ მომარაგებულები იყვნენ. ველებში უშუქობის პრობლემა მოგვარდა, ახლა კი რჩება ერთი და მთავარი, სოფლამდე მისასვლელი გზა, რომელიც იმდენად არის დაზიანებული, რომ ზამთარში ადგილობრივები ტრანსპორტით გადაადგილებას ვერ ახერხებენ. საჭიროების შემთხვევაში მათთან მისვლას ვერც სასწრაფო სამედიცინო დახმარება შეძლებს. აქაურები დახმარებას ისევ ადგილობრივ ხელისუფლებას სთხოვენ.